დიპლომატიური პასუხი რუსეთის წინადადებაზე ანდერს ფონ გრასმუსენთან შეხვედრაზე ფედერაციის საბჭოს თავმჯდომარემ ევროპის უსაფრთხოების მედვედევისეული კონცეფცია წარმოადგინა. სერგეი მირონოვის თქმით, დოკუმენტი აგვისტოს აგრესიის მსგავსი მოვლენების თავიდან აცილების ერთადერთი გზა არის. პასუხად ალიანსის გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ ამერიკასა და რუსეთს შორის ჯერ ისევ არსებობს შეურთანხმებელი საკითხები. დიპლომატის მოსკოვში ჩასვლის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კი რუსეთ-ნატოს შორის ურთიერთობის ნორმალიზება. მირონოვის შემდეგ რასმუსენი კრემლის ლიდერს შეხვდა. აუდიენციამდე ნატოს ოფიციალურმა წარმომადგენელმა ჯეიმს აპატურაიმ განმარტა, რომ საუბრისას საქართველოს საკითხის განხილვა იგეგმებოდა. ამ თემაზე დიპლომატს დღეს საკუთარი პოზიცია კიდევ ერთხელ უნდა დაეფიქსირებინა. ეს შეხვედრები ჩემი მოსკოვური ვიზიტის ძალიან კარგი დასაწყისია. მე მინდა გავარღმავო რუსეთსა და ნატოს შორის ურთიერთობა. ეს ეხება ავღანეთის საკითხში თანამშრომლობას, სადაც საერთო ინტერესები გვაქვს. რუსეთის ხელისუფლებას კონკრეტული წინადადებების შეფთავაზე, თუ როგორ შეიძლება ჩაერთოს ის ავღანური კამპანიის წარმატებით დასრულებაში. ეს ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია. ნატოს გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ ეს რუსეთთან ნატოს ურთიერთობების ახალი ეტაპის დასაწყისია. რაც შეეხება ნატოს დამოკიდებულება საქართველოს საკითხზე, ის უცვლელია. ალიანსი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ამ საკითხზე საუბარი მინისტრ ლავროვსა და გენერალურ მდივანს შორის გაიმართა. ნატოს თანამშრომლობა საქართველოსა სამხედრო ბლოკის პრინციპული საკითხია და ნატო მას არ შეცვლის. რუსეთის პოზიცია კარგადაა ცნობილი, ისევე როგორც ჩრდილოატლანტიკური ალიანსის პოზიცია. მინდა ვთქვა, რომ გენერალური მდივნის ხედვა ასეთია: ჩვენ ფუნდამენტურ საკითხებზე და ძირითად პრინციპებზე უნდა შევთანხმდეთ, და ის საკითხები, რომლებშიც აზრთა სხვადასხვაობა გვაქვს, გავლენას არ უნდა ახდენდეს. ჩვენ რუსეთ სარკოზი მედვედევის 6 პუნქტიანი შეთანხმების შესრულება მოვთხოვეთ. ჩვენ ვისაუბრეთ ეუთოს როლზე ევროპის უსაფრთხოების საკითხებში. ჩვენ უთხარით ბატონ რასმუსენს, რომ ეუთოს სისტემა აგრესიისაგან ვერც ყოფილი იუგოსლავიისა და ვერც სამხრეთოს ის მოქალაქეები დაიცვა. რაზეც ბატონმა რასმუსენმა მიპასუხა, რომ ეს იყო გარკვეული საველე მოქმედებები, რომელსაც ეუთოს პრინციპებთან საერთო არაფერი ჰქონდა. მედვედევამდე რასმუსენის საგარეო საქმეთა მინისტრმა მიიღო ალიანსის გენერალური მდივნის განმარტებით შემოდგომაზე ორგანიზაციასა და რუსეთის ფედერაციას შორის ურთიერთობის ახალი ეტაპი დაიწყო, რაც გასაღრმავებელია. მოსკოვში ანდერს ფონ რასმუსენის შეხვედრების მთავარი თემები ავღანეთში არსებული ვითარება, ასევე ევროპის უსაფრთხოების საკითხებიც იქნება. ჯერ კიდევ რჩება საკითხები, რომლებზეც ჩვენი აზრი არ ემთხვევა. ჩვენ სიტუაციის დრამატიზებას არ ვახდებთ, თუმცა ვეცდებით ყველაფერი მოვაგვაროთ. ეს საკითხები სისტემურად უნდა გადაწყდეს. ჩემი მოსკოვში ვიზიტის მიზანია, რომ რუსეთთან პარტნიორობის ინტერესი დავადასტუროთ. ჩვენ შეიძლება გქონდეს განსხვავებული პოზიციები, თუმცა ჩვენ საერთო ინტერესების განსახორციელებლად უნდა ვიმუშაოთ. მთავარი მიზანი საერთო საფრთხეების აცილებაა.